Rusetis mier gakhortsielebuli kulturuli okupatsiis cinaamdeg sakartvelo akhalgegmaze mushaobs ra unda gaketes imisatvis rom saerteshoriso sazogadoebis dakhmarebit kartulma mkharem unikaluri freskebis da udzuelesi tsarzerebis gadarchena moakherkhos sakanomdeblo organoshi mshcheloba mimdinareobs territoriuli mtlianobis adgenis droebiti komisiis khdomaze deputatebi samgdelobisa da sagare uqebis tsarmomadgelebtan ertat amtsutebshi sakhmtsipo strategiaze saubroben dges unda gadatsles ra unda gaketes imisatvis rom mokhtes rusuli vandalizmis shechereba da kartuli istoriuli zeglebis shenarchuneba წარმოდგენილია უახლესი ფოტო მასალაც, სადაც ასახულია თუ რა მძიმე მდგომარეობაშია ქართული უნიკალური მემკვიდრეობა და რა მეთოდებით ახორციელებს კულტურულ გენოციდს კრემლი ოკუპირებულ ტერიტორიაზე. Პარლამენტში ეჩემი კოლეგა ელისო ჯარიაშვილი, რომელსაც ახლა თემის დეტალებით ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. Ელისო, რა შეხედავს გამოსავალს ქართული მხარე? Საერთო სასულიერო პირები, რომლებიც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ, აცხადებდნენ, რომ პირველ რიგში იმისათვის, რომ შეჩერდეს რუსული ვანდალიზმი და შეჩერდეს ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ხელყოფა, აუცილებელია ოკუპირებულ ტერიტორიაზე საერთაშორისო ექსპერტების დაშვება. Ამისათვის პირველ რიგში ქართული მხარე თხოვნით მიმართავს UNESCO-ს, რათა მისი ექსპერტები შევიდნენ, აღნიშნონ თუ რა სახის დაზიანებები აქვთ ქართულ ტაძრებს და ასევე აღნიშნონ თუ რა სახის მოძრავი ძეგლებია გამოტანილი ოკუპირებული ტერიტორიებიდან. Გარდა ამისა, ქართული სამღვდელოების წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ ქართული ეკლესიის ერთ-ერთ მთავარ მიზანს ამ ვანდალიზმის შეჩერების გარდა წარმოადგენს ის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე აღდგეს ქართული წირვალოცვა. საქართველოს საპატრიარქო სახელმწიფო სამეთად ყველანაირად ცდილობს საერთაშორისო ორგანიზაციები ჩააყენოს საფრანგეთში და ეს უნდა დასრულდეს ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენით, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სამღვდელოები და მრევლით უნდა შევიდეს აფხაზეთში და მის ეპარქიაში ჩაატაროს ევალუაცია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ დღემანდელი შეხვედრას გარკვეულწილად ამისაც ემსახურება, რათა საერთაშორისო ორგანიზაციების შეწევნით მოხდეს ყოველივე ეს. დღეს რესურსი იმისთვის, რომ მდგომარეობა გამოსწორდეს, არის საკმაოდ დიდი. ამ ტერიტორიებს ჰქვია ოკუპირებული და აქ ნებისმიერ ქმედებაზე რუსეთის ხელისუფლებაა პასუხისგებელი და ჩვენ გვაქვს საშუალება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობის ხარისხი გავზარდოთ და გადავწყვიტოთ ეს პრობლემები, ისევე როგორც წყდება სხვა ქვეყნებში ანალოგიურ შემთხვევებში. პირველესი მიზანი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი მხრიდან, რომ UNESCO-მ შეძლოს თავისი მისიის გამოგზავნა ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, თუმცა ბოლო პერიოდში იკვეთება ძალიან პოზიტიური ნიშნები იმისა, რომ როგორც მინიმუმ მისია ჩამოვიდეს, შეძლოს ვითარების აღწერა, შეძლოს ძეგლების აღწერა და ამ, ასე ვთქვათ, ამ ბერკეტებით ვცადოთ, რომ საწყის ეტაპზე მაინც შევაჩეროთ ეს ძალიან სამწუხარო ტენდენცია. დღევანდელ შეხვედრაზე ისტორიკოსებმა წარმოადგინეს ფოტომასალა, თუ რა სახის დაზიანებები აქვს ამ დროისათვის ილორის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარს, თუმცა სპეციალისტები ამბობენ იმასაც, რომ ასეთივე რუსიფიკაციის ასეთივე საფრთხე ამ ეტაპისთვის ემუქრება ბედიის მონასტერსაც. Დიდი მადლობა ელისო. ელისო ჯარიაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ეროვნული ხუროთმოძღვრული ძეგლების მიზანმიმართული განადგურება, აფხაზეთში არსებული ქართული ეკლესია მონასტრების ირგვლივ შექმნილ ვითარებაზე იმშელეზღეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში. ბედის ტაძარში ბაგრატ მესამის ფრესკა მთლიანად განადგურებულია. ლიხნის ტაძარი ხარაჩოებშია და რესტავრაციას ეგრეთ წოდებული რუსი სპეციალისტები ქართულ მხარესთან შეურთახმებლად იწყებენ. მოსალოდნელია, რომ ის ილორის მსგავსად გადაიღებოს, ფასადი შეილოსოს და რუსული სტილის საბორად აქციონ, ისევე როგორც ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ილოში სარეაბილიტაციო სამუშაოები ორი წლის წინ დაიწყო და უკვე დღეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას იერსახე მთლიანად შეეცვალა. ფასადი თეთრ და წითელ ფერებშია შეღებილი. გაელესა სამრეკლო ზარებს აღებავის კვალიც კი ეტყობა. ნაგებობას რესტავრატორებმა რუსული გუმბათიც დაადგეს, რითიც ისტორიკოსების განცხადებით კრემლი ისტორიის გაყალბებას ცდილობს. ქართველი ექსპერტები რუსულ ქმედებებს ვანდალიზმად აფასებენ და საერთაშორისო საზოგადოებას რეაგირებისაკენ მოუწოდებენ. Ქართველს ფოტო ვიდეო მასალა ჩვენ თავს ვიკავებდით, სანამ ეს არ მივიღეთ, სადაც ნათლად ჩანს, რომ ესე იგი გადაკეთებულია მისი გუმბათი რუსულ ყაიდაზე, შეღებილია ქართული წარწერები. ეს არის, მე ვფიქრობ, მთელი საქართველოსთვის და მით უმეტეს აფხაზეთისთვის ერთ-ერთი უპირველესი სალოცავი. ის, ესე იგი, რუსეთი განაგრძობს თავის ექსპანსიას არა მარტო ტერიტორიების მხრივ, არამედ კულტურულ გენოციდს გვიწყობს. დღეს უკვე სამწუხაროდ ყველა ეს ვარაუდი და ყველა ეს ეჭვი ილორის ტაძრის დამახინჯებასთან დაკავშირებით დადასტურებულია. ახლა ყველამ იხილა ის გუმბათი არაქართული, ასე ვთქვათ, რომელიც დაადგეს თავზე ილორის ეკლესიას.
Olam ichila tu rogorarisi shegebili, ara kartul stilshi, upros zustatuit uit rusul stilshi. Da, olaze agmashpotebeli albat, gahlavti isrom, am egretodebulma restauratoreba, da, itzves kartulit, arzerebis gadagebuba. Esare sisli samartlis danashauli, sisli samartlis, uko es danashauli gahlav tadast urebuli. Da, albat, ყველა მერთად უნდა ავტეხოთ განგაში და დამნაშავეები უნდა დაისაჯონ კანონის შესაბამისად.